ბიზნესის სპეციფიკის და საჭიროებების გათვალისწინებით იუსტიციის სახლმა შეიმუშავა ექსკლუზიური პროექტი ბიზნეს ასისტენტის სახით. ბიზნესისთვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და ღირებული არის დრო. ნებისმიერი სერვისის მიღების დროს ჩვენ ვცდილობთ ნაკლებად დავკარგოთ დრო ისეთ რაღაცებზე, როგორიც ვთქვათ, აი ესეთი რუტინული საკითხებია. კომპანიას ჰყავს პერსონალური ბიზნეს ასისტენტი, რომელიც უზრუნველყოფს სამართლებრივად გამართულ კონსულტაციას დისტანციურ რეჟიმში. უკვე რამდენიმე თვეა, რაც ვსარგებლობთ ბიზნეს ასისტენტის მომსახურებით და ჩვენთვის კიდევ უფრო კომფორტული გახდა იუსტიციის სახლის სერვისებით მომსახურება. ბიზნეს ასისტენტი ახდენს კომპანიის საჭიროებების განსაზღვრას და საჭიროების შემთხვევაში მყისიერ სამართლებრივად გამართულ მომსახურების მიწოდებას. როდესაც ვთქვათ, გვიწევს ჩვენ იუსტიციის სახლში მისვლა, დროის დაზოგვით ვიღებთ მომსახურებას, თუ ჩვენ ვერ ვახერხებთ რომ მივიდეთ ლოკაციაზე, ესე ვთქვათ, ბიზნეს ასისტენტის წარმომადგენლებს შეუძლიათ რომ ჩვენთან ოფისში მოვიდნენ, რაც კიდევ უფრო კომფორტულს ხდის ჩვენ მომსახურებას. სერვისი გულისხმობს თბილისის მასშტაბით მისამართზე გასვლას, სადაც ბიზნეს ასისტენტი უზრუნველყოფს განცხადების მიღებას და კონსულტაციის გაწევას მომხმარებლისთვის. ყველას ჩვენს კოლეგებს იქნება თუ პარტნიორებს თუ კონკურენტებს, მოკლედ ყველას ვურჩევ, რომ ისარგებლოს ამ მომსახურებით, იმიტომ რომ ნამდვილად ძალიან კომფორტულია, ძალიან მაღალი დონის სერვისია. განცხადების მიღების ეტაპიდან ბიზნეს ასისტენტი ახდენს უშუალოდ სარეგისტრაციო წარმოების მონიტორინგს და საჭიროების შემთხვევაში სამართლებრივ ჩართულობას, რათა მომხმარებლისთვის სერვისი იყოს მაქსიმალურად კომფორტული, დაიზოგოს რესურსი და მომხმარებელი იყოს კმაყოფილი.